გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მიწევს ვიდეოს ჩაწერა თემაზე ფანჯრების ერთდროული აწევა დაწევის შესახებ. რადგან დღეს მყავს 2013 წლიანი Ford C-Max-ი გასაღებიანი და რატო ამახვილებ ეხა ყურადღებას ამ გასაღებზე. ეს მანქანა ყოლიათ მიყვანილი მოხელესთან, რომ ჩაერთო და გაეაქტიურებინათ ეს ფუნქცია, მაგრამ მოხელეს უთქვია მე პატრონისთვის, რომ აი ამ გასაღებიან მანქანებზე არ აქტიურდება, ანუ არ აქვს მხარდაჭერაო, არ სტარტოპი არ გააჩნია მანქანას, არაფერი არ გააჩნია, არის C-პაკეტის და როგორც გავსინჯე, არც დაწევა არ გააქტიურებული და არც აწევა შესაბამისად არ იქნება გააქტიურებული. მოდი ახლა ვნახოთ ერთად, რომ არაფერი არ უმუშევს. მოკლედ, ერთ ჯერ ვაწვევით ჯერ და შემდეგ ვაწვევით და სამი წამის განმავლობაში გვაქვს გაჩერებული და შემდეგ ოთხივე შუშა ერთდროულად უნდა ჩამოვიდეს. მოდი ახლა ვაწვევით. და როგორც ხედავთ, არაფერი არ ხდება. აი ამას შესაბამისად მეგობრებო, აი ეს დაკეტვაც არ იქნება გააქტიურებული, მაგრამ მოდი ვნახოთ ახლა ეს ოთხივე ჩამოვწიოთ ახლა და მაინც გავსინჯოთ, გავტესტოთ თუ რა ხდება. ჩამოვწიოთ ოთხივე შუშა ახლა ჩვენ. აი ახლა როგორც ხედავთ, ოთხივე შუშა ჩამოწეულია და უკვე დაკეტვის შემთხვევაში ვაწვევით უკვე კარების დაკეტვის ღილაკს. კეტავთ კარებს ერთჯერ და მეორეჯერ დაკეტვის შემთხვევაში სამი წამი უნდა გავაჩეროთ. მაგრამ აი არც ეგ არ არის გააქტიურებული, როგორც გითხარით, თუ ჩამოწევა არ არის გააქტიურებული, შესაბამისად აწევა არ იქნება გააქტიურებული. ეხლა ამას ჩვენ ჩავრთავთ, გავააქტიურებთ. ამის ვიდეო მე გადაღებული მაქვს, ამიტომ ეხლა თავიდან დეტალურად არ გავივლი ამ ყველაფერს, უბრალოდ ამ ვიდეოს ავაჩქარებ, რომ დროში მოვიგო და ვიდეო არ იყოს გაწელილი და დიდხნიანი და ისევ გავტესტო და ვნახოთ რა გამოგვივა. დავიწყეთ. გააქტიურებულია ყველაფერი და ვნახოთ აი ამ გასაღების საშუალებით როგორ ჩამოვწევთ ერთდროულად შუშებს და ასევე რა თქმა უნდა ოთხივე შუშის აწევა. მინდა ეხა ჩამოწევა პირველ რიგში ვაწვევით ერთჯერ გაღების ღილაკს და შემდეგ ვაჩერებთ სამი წამი. როგორც ხედავთ, ოთხივე შუშა ჩამოვიდა. აბა ვნახოთ ეხა დაკეტვა, ერთჯერ კეტავ და შემდეგ ვაჩერებთ სამი წამი. ესეც ოთხივე ერთად ავიდა. მრავალჯერ დასმული კითხვას მინდა ეხა ამ ვიდეოდ გავცე პასუხი და თქვენაც თქვენ თვალის წინ გავტესტო ეხლა ეს ყველაფერი. ესეთი კითხვა ისმის ხშირად, სამივე შუშა რო იყოსო აწეულიო და მხოლოდ ერთი რო იყოსო ჩამოწეულიო, თუ კეტავსო და თუ აქვს ამის მხარდაჭერაო. მოდი ეხლა ესეც გავტესტოთ, სამივე ავწიოთ და მხოლოდ ერთი ჩამოუშვოთ. როგორც ხედავთ, ყველა შუშა არის აწეული და მხოლოდ ჩემ შუშას ან აი აქ უკანა შუშას ჩამოვუშვით. აი ამას. და აი მხოლოდ უკანა შუშა არის ერთი ჩამოშვებული. აი ეს დაკეტილია. მოდი აღარ ვნახოთ მხოლოდ ერთ შუშას თუ აწევს. როგორც ხედავთ, ყველა შუშა აწეულია და მხოლოდ ერთია დარჩენილი. მაგალითად დაგვრჩა აი ეს ერთი შუშა. გადმოვდივართ მანქანიდან და ვარ მოგვიწიოს ახლა მანქანაში ჩაჯდო აივნიდან ან შორი მანძილიდან შეგვიძლია ჩვეულებრივად აი ესე მარტივად დავკეტოთ ვაწვევით ერთ დაკეტვას და შემდეგ სამი წამი. ვნახოთ. კი ბატონო. როგორც ხედავთ მეგობრებო, ამ მანქანას არანაირი პრობლემა არ აქვს და გასაღებიან მანქანებზეც უპრობლემოდ აქტიურდება ეს ყველაფერი. ეხა ამ მანქანის მეპატრონეც მოვა. რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ გაუხარდება, რადგან იმედ გადაწურული მოვიდა, რომ ორმოხელესთან მყავდაო და ვერავინ ვერ გააქტიურაო აი ეს ფუნქციაო. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად გააქტიურდა, თქვენ თვალის წინ ნახეთ, რომ ოთხივე ერთად როგორც ჩამოწევა, ასევე აწევას და ასევე მხოლოდ ერთი ფანჯერას თუ დაგჭა, იმასაც წევს. კიდევ ერთხელ შეადასმული კითხვა, ტერიტორიულად სადა ხარ? ტერიტორიულად ვარ მეგობრებო ბათუმში,
და თუ ვინმეს ბათუმში გაქვთ სურვილი რომ მოხვიდეთ ჩემთან და აი ეს ფუნქციები ჩაგირთოთ, არანაირი პრობლემა არ გაქვთ. კარგად იყავით, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმატებებს.